ძალიან ბევრი გაგვიკეთებია, ვინც რეალურად ბიზნესში ვართ, მაგრამ სიკეთე ბევრი იკარგება, ესე ვთვლიან. მაგრამ მინდა ყველას უთხრა, რომ სიკეთე არასდროს არ იკარგება. სიკეთეს თუ არ ხედავს ეს ადამიანები ზოგადად, როცა სიკეთეს ვაკეთებთ, ამას მაინც ღმერთი ხედავს და ღმერთი ყოველთვის დაგიპასრებს და ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ ესეთ ადამიანებს, ეს სპორტსმენი იქნება თუ არ იქნება, პატივი რო ვცეთ. მე ეს კადრი როგორც ვნახე, ის აეროპორტიდან გამოდიოდა, მათეს დაურეკე, მათე ისვენებდა და უცებ მომენტალურად დაურეკე და აი ესეთი გეგმა მაქვს მეთქი და შევთანხმდით, რომ უცებ ეს გაგვეკეთებია ის, რაც გავაკეთეთ. მოდი, რაც ჩვენ მაგ ადამიანს ვაჩუქეთ, ვაჩუქებთ და გვერდზე დაუდგებით, ეს იყოს მისთვის და მისი ოჯახისთვის ყველაფერი კარგი და კარგის მომტანი. რაც შეეხება თქვენ, ყველა თქვენთაგანს და ჩემი დიდი სტიმულია, ყველა თქვენთაგანს, ვინც ერთი სიტყვა მაინც თქვა, რომ გელა შენ კარგი კაცი ხარ, ეს საკითხი ესე რო გადაწყვიტე, აი იმ ხალხს მინდა წინსვლა, ჯანმრთელობა, ბედნიერება და დიდხანს გიცოცხლოთ. ეს ძალიან დიდი სტიმულია ჩემთვისაც, მათესთვისაც, ჩემი შვილებისთვის, ჩემი გუნდისთვის, ჩემი კომპანიისთვის. დიდ მადლობას გიხდით, ეს სტიმულია და ორ მაგად, ჩვენ ორ მაგად, სამ მაგად დავეხმარებით იმ ადამიანებს, როგორც ვეხმარებოდით, როდითანვე ვეხმარებით და დავეხმარებით მომავალში. დიდი მადლობა ყველას, უცხოეთიდან, რუსეთიდან, ჩინეთიდან, ვინც საიდან არ დაგვიკომენტარა და კარგი სიტყვები არ დაიშურა ჩვენთვის. ყველას მინდა დიდი მადლობა გადავუხადო. იხარეთ და 100 წელი იყავით ჩვენს ლამაზ ოჯახთან ერთად. დიდი მადლობა.